ის საცეკვაო მოედანზე ქმნის ფერწერას. Აი ეს უნარი დაზგური ფერწერის ილეთები გადმოიტანო დახურულ სივრცეში უნიკალურია. Საკეთებდა მაგნატონას, ის სხვა პალიტრაა ფერების. Გედების ტბაში ის სხვა პალიტრაა და უამრავ სხვა მის ნაწარმოებებში. Ეს შეთანხმებულია მუსიკასთან. ეს კაცი ნამდვილად იყო გენიოსი, ძალიან დიდი მხატვარი, მან შექმნა მთელი ეპოქა ნამდვილად, არა მარტო თეატრში და ბალეტში, ქართულ კოსტუმში. Ერთის მხრივ თითქოს აბსტრაქტული და ემოციურია, მაგრამ მეორეს მხრივ ყოველთვის ინტელექტუალური და ისტორიული ცოდნით არის გამსჭვალული. ხშირად ცეკვის დაწყებამდე მაყურებელში ტაში იყო, ეს იყო სოლიკოს ტაში. Ქართული ხალხური ცეკვის სასცენო კონსტრუქციის კანონი ჩამოყალიბდა. Სოლიკო ვირსალაძის რეტროსპექტულ გამოფენაზე მუშაობის დროს ჩვენი მიზანი იყო რომ გვეჩვენებინა ვირსალაძის შემოქმედებიდან ყველა ეტაპი, მაგრამ რასაკვირველია, როგორც ყველა გამოფენას, აქაც ამ გამოფენასაც თავისი ფოკუსი გააჩნია. Ჩვენ გვინდოდა რომ ყურადღება გაგვემახვილებინა სოლიკო ვირსალაძის მხატვრობისთვის, რომელიც მას შექმნა უშუალოდ დიდი თეატრისთვის, სადაც ის მუშაობდა უკვე მთავარ მხატვრად 60 წლებიდან გარდაცვალებამდე და მისი მხატვრობა ქართული ნაციონალური ბალეტისათვის, სუხიშვილებისათვის, სადაც ის 1945 წლიდან, ანუ დაარსებიდან გარდაცვალებამდე იყო მთავარი მხატვარი. Სოლიკო ვირსალაძე იყო თეატრისა და კინოს კოსტიუმისა და დეკორაციის მხატვარი, რომელიც დაიბადა 1909 წელს და გარდაიცვალა 1999 წელს თბილისში. იყო არაშოლებრივი ოჯახის წარმომადგენელი. ეს ერთ-ერთი ის ოჯახია, რომელიც კომუნისტებს გადაურჩა. მისი მამა, მაგრატ ვირსალაძე, იყო ეკონომისტი. Მენშევიკების დროს კონტროლის პალატას ედგა სათავეში. Დედას, რომელსაც აღმერთებდნენ, დედა იყო ელენე მუსხელიშვილი. Ძალიან განათლებული ქალი. Დედა ადრე გარდაეცვალა. წელს დაიბადა თინა. ცხრაში დაიბადა სოლიკო და 11-ში დედა ელენე ვირსალაძე. საერთოდ არ დადიოდა სკოლაში, მამა იყო აღშფოთებული, იმიტომ რომ თინა და ლოლოტა იყვნენ პრიადოსნები და ეს ლამის ოროსანი. Და რა გამოვა შენგან ბიჭო, მთელი დღე და ჟღამნიო წიგნებზე, კედლებზე, ქაღალდებზე, რასისულელეებს ჟღამნიო და სოლიკო მუშა რომ ცოტა ხანი მოიცადე და გავიზდები და დაინახავო. ეპოქაში იყო აი სამი დიდი მხატვარი საქართველოში. სოლიკო იყო ვირსალაძე, პეტრე ოცხელი იყო და ირაკლი გამრიგელი. სკოლის დამთავრების შემდეგ ჩააბარა თბილისში სამხატვრო აკადემიაში. მისი პედაგოგი იყო ცნობილი მხატვარი შარლემანი, რომელსაც დიდი სიყვარულით და პატივისცემით იხსენებდა ყოველთვის. იმან შემაყვარაო მეოცე საუკუნის აი რუსული სირებრნი ვეკა. 5 წლის ვიყავი, როცა დედა მე და თინა პერავში წაგვიყვანაო. როცა შევედი ამ მოოქროვილ დარბაზშიო, აი გავშეშდიო და ვიცოდიო, რომ აქ გაივლიდა მთელი ჩემი ცხოვრება. ძალიან ახალგაზრდა იყო, რამოდენიმე წარმოდგენა გააკეთა თბილისში, ოპერის თეატრში და მერე წავიდა მოსკოვში. სოლიკო ვირსალაძე მალე გახდა მოსკოვის დიდი თეატრის მთავარი მხატვარი. სოლიკო ვირსალაძის შემოქმედება შექმნა ის იდენტობა რუსული კლასიკური ბალეტის, რომელიც დღემდე ჩვენთვის არის კლასიკური ბალეტი. მისი შემოქმედება ალბათ შეიძლება გაიყოს ომამდელ პერიოდად, როდესაც ის მუშაობს ევგენი მიქელაძესთან და ჯერ ასე ვთქვათ ძალას იკრებს მისი მსოფხედველობა, მისი შემოქმედებითი სიღრმე და ომის შემდგომი პერიოდი და შემდეგ უკვე ძალიან დიდი მონაკვეთი მისი, მე მგონი 20-წლიანი თანამშრომლობა გრიგოროვიჩთან, სადაც მისი მწვერვალი ალბათ შემოქმედების, ისეთი ბალეტები როგორც არის სპარტაკი, ივანე მრისხანე, მაკნატუნა, მძინარე მზე თუ ნახავის. მოსკოვში მან დაიწყო ურთიერთობა ძალიან დიდ ქორეოგრაფთან,
Yuri Grigorovich. Romantan acertat. Shekhnis ganumeurebeli stili zalyan bevri akhali shemoitanis baletis khelonebashi, baletis scenografiash da ashemdeg. Da mag or adamians mevr gavqur, imtom Soliko robisats uke gadmovida Tbilisi da agar mushaobda. Grigorovichma veraperi agar gaaketa imis mer. Solikos gemoneba, fantazia da Grigorovichis koreografia is erto shertuli ertmanetan, ro mazi gaminchun ar shevlebuda da shekhnis epokharuli spektaklebi. Dgemdi ari ik repertuarshi. Tuki im dros teatraluri pertsera, ეს იყო უფრო არქიტექტურული pertsera და ალფრეასთან იყო დაკავშირებული, ის აი ამ რაღაცა იმპრესიონისტული ლეთებს იყენებს და ამისთვის ის არა ვთქვათ ტრადიციული გზით მიდის, რაც ნიშნავდა წყლის საღებავებით ხატვას, არამედ აპლიკაციებს და სხვადასხვა ფენებს, შრეებს ქმნის სცენაზე. Ძალიან დიდარი ფერთა გამით გამოირჩევა, სადაც არის არა ლოკალური ფერები იმდენად, არამედ ეს სწორედ გარდამავალი ფერების სიმრავლე. შეიძლება იყოს რა იგი ერთი და იგივე 63 ან მე სხვადასხვა ფერში აკეთებდა და თქვა ცეკვის დროს ეს გამოდიოდა. ხშირად იგი თვითონ მუშაობდა ხელით ფერის შესაქმნელად 60-ზე. 24 საათი თავზე ადგა კოსტუმის შექმნის ყველა პროცესი შეღებიდან დაწყებული, იმიტომ რომ აი თეატრებს როგორც არის დიდი თეატრი, ჩვენ თეატრსაც ჰქონდა წინათ, ეხა აღარაფერი აღარ არის. Unde tavi si samgrebro, odam hatrevi romic, nacili smo hatu aici odin, koji bi gac oba da ešte ne dugo, am ravi specialu baru, umeli si rebda mašin monacili oba. Da soliko tvitev proces tavze edga, umete s dro, satare da sahilo smeriši. თვითონ კოსტუმზე მუშაობდა თავისი ხელით, აი უამრავი კოსტუმი აქვს თავისი ხელით მოხატული, აპლიკაცია დაწეპებული, მოქარგული. თვითონ მუშაობდა სცენაზე განათების დაყენებაზე, რაც მაშინ ესე ცალკე პროფესია არც იყო. დღეს მაგალითად განათებას ცალკე პროფესიონალები ყავს და ცალკე პროფესია, რომელიც შეიძლება რომ ისწავლო და იმუშაო. აი ვირსალაძე ამ პროფესიასაც ითვისებდა და ყოველთვის სცენაზე თვითონ აყენებდა ყოველი სცენის განათებას. Კარგი მაგალითი ასევე მაგნატურა. ერთ-ერთი ინოვაცია არის, რომ მან შემოიტანა პირველად სცენაზე ეს დიდი ნაძვისხის მომენტი და ნაძვისხი არის წამყვანი მთელ აი ამ სპექტაკლში. გარდა ნაძვისხისა, იქ მთავარი არის აი ეს ორი სამყაროს რაღაცნაირად შეთავსება, ბავშვურის და თითქოს გაზრდილის, რაღაცა ოცნების და რეალობის კავშირი. იქ ყოველთვის იცვლება მასშტაბები. ეს თვითონ პიესაშიც არის, მაგრამ როგორც მან ეს პირდაპირ გადმოიტანა სცენაზე და გაათამაშა აი ამ ზღაპრულ საშობაო გარემოსთან. თუკი საუბარია ჰარმონიის კანონზე, ხელოვნების კანონზე, აი ამის არაჩვეულებრივი აღსრულებელია ის თავისი ინდივიდუალური ხელწერით. და ეს ხელწერა ყოველთვის მის უკან დგას საქართველოს. სოლიკოს აი ეს ფერსები რო აღვრო ქართულ ფრესკაში, ქართულ კულტურაში, ჩანს მის ხელოვნებაში. ჩვენი სფერო უფრო ფოლკლორია და სოლიკო ცდილობდა ამ ეროვნული საწყისებიდან გამოსვლას და რასაკვირველია სარგებლობდა უნიკალური ძველი ქართული მონუმენტური ფერწერის და ხაწერის ნიმუშებით. მაგალითად ცეკვა-სამაის რამოდენიმე ვერსია არსებობდა, აი ბოლო ვერსია რაც სოლიკომ შექმნა სამაის კოსტუმი უფრო თამარ მეფის ხატებასთან არის უკვე ახლოს და მაინც ფრესკულია. იმან პირველმა დაახურა კაბალახი, რომელიც ითვლება კაცის თავის საბურავად ქალს აჭარულში. აი ეს ზოლებიანი ცოტა უტრირებული ბაფთით დიდი კამარი ზოლებიანი აჭარულ კოსტუმზე, ესეც მის ინოვაციის ერთ-ერთი ესეთი ულამაზესი ნამუშევარი. ქართული ცეკვა პრაქტიკულად შექმნეს. არ იყო მანამდე და ძალიან ბევრი წინააღმდეგობა ჰქონდათ, ბევრი ლაზღვა ჰქონდათ, გინება ჰქონდათ, რომ ეს არ არის ქართული, ეს არ არის ტრადიციული და ამ შემდეგ. რო იყო მისი გაფორმებული ცეკვები, მაგალითად სამაია, რომელიც არსებობდა აჭარული და ბევრი სხვა, ეს სულ ახალია ყველაფერი. მაგალითად ძალიან საინტერესო ცეკვა სინდი, რომელსაც სალვადორ ნინო და ილიკო ცეკვავდნენ, თვითონ ასრულებდნენ და მისთვის შექმნილია ეს 60, სადაც არის უტრირებულად გრძელი ხელის დეტალები, რომელიც ასევე შემორჩა ქართულ ცნობიერებაში. არა მარტო
ქართული კოსტუმი, ზოგადად მან საბალეტო ხელოვნებაში შეიტანა იმდენი სიახლე და თან იმდენად ქართველი იყო ყველანაირად თავისი ბუნებით, რომ იმ არაქართულ სპექტაკლებსაც ყოველთვის ქართულ სტილში აფორმებდა. Მე არ შემიძლია არ აღნიშნო მისი საოცარი ნამუშევარი, ჩემთვის უსაყვარლესი ბალეტი ლეგენდა სიყვარულზე, რომელიც აღმოსავლური თემატიკით არის, იქაც რამდენიმე აქვს ეს ქართული ჩანართები კოსტუმში. Ansamblu დაიწყო პირველად გასულა საზღვარგარეთ და გასტროლები დაიწყო ანსამბლს ძალიან ბევრი იმდროინდელი მოდის სახლის ცნობილი დიზაინერი სოლიკოდან იღებდნენ რაღაც იდეებს. მე მახსოვს, რომ აი 57 წელს პარიზში ტრიუმფალური გასტროლის შემდეგ ძალიან ბევრ ცნობილ დიზაინერების სახლებში უცებ გაჩნდა ზოლებიანი ბაფტიანი კამარის აღამო კაბებში, გაჩნდა ქართული წემსური ქუდები თავსაბურა ავად ასევე ჩვენ რო ვეძახით აზიურ ჩექმას, რომელშიც ჩვენი ბიჭები ცეკვავენ, უძირო ჩექმა ძალიან თხელ ტყავზე გაჩნდა ისიც ეს და ამიტომ დიდი გავლენები ჰქონდა ზოგადად მოდის სფეროზე იმ მეოცე საუკუნის დასაწყისში ამ ქართულ ეროვნულ კოსტუმს და ესეც სოლიკოს დამსახურება იყო. Სოლიკო ვირსალაძემ თავის შემოქმედების დიდი ნაწილი გააკეთა, ასე ვთქვათ, შექმნა საქართველოს ფარგლებს გარეთ, მაგრამ სიცოცხლის ბოლოს ის დაბრუნდა საქართველოში. ერთხელ კითხე სოლიკო, რატო არაზრუს არ შეერთეთ სოლიმე, თქვი და როგორ არა მე ხო ჩემ საქმეზე ვარ დაქორწინებულიო.